მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტილამ შვიდობისა. ახალი დღე დაიწყო, უკვე დიდი ხანია. მთელი დღე წინ გვაქვს კიდევ. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი. ეს პროგნოზი შეეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე კარიერას, ასევე ჯანმრთელობას, ასევე ხალხთან ურთიერთობას, სოციუმში თქვენს ყოფნას, ხალხის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ, იღბლიანი და ნეგატიური ასპექტები. რა მიმართულებით უნდა გაამახვილოთ ყურადღება? თქვენთვის გაიშლება ორაკული ლენორმანი, ეს ულამაზესი ორაკული, თავისი ულამაზესი არკანებით. აი ნახეთ. ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. ვინც ახლა მიყურებთ, დიდი ალბათობით მისთვის არის ეს ვიდეო. Ну, დიდი ალბათობით რას გულისხმობ, რომ შეიძლება უფრო მეტი პერსპექტივა რომ მასზე რეზონირდეს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას აი ამ დასათაურებით. ამ გაშლაში თქვენთვის ამოირჩევა რამდენიმე იღბლიანი არკანიც. ეს იქნება თქვენი გზამკვლევი დღეს, დღევანდელ დღეს, მთელი დღის განმავლობაში. იღბლიანი არკანები. ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის და ვერ მოგცემთ გარანტიას, რომ ყველა სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის რო იტყვეს საზოგადო თქვენთვის ყველასთვის და აქვე აღნიშნავ, რომ უფრო მეტი სიზუსტისთვის გთავაზოთ პერსონალურად ტაროს გაშლას. ამაზე კი ვიდეოს ბოლოს გეტყვით. მოგაწოდებთ ინფორმაციას როგორ, სად და რანაირად. პერსონალურად ტაროს გაშლის დროს მოგაწოდებთ აგრეთვე ინფორმაციას იღბლიანი არკანების სახით. ყოველდღიური პროგნოზი იქნება თუ ერთი თვის, თუ ერთი წლის, თქვენ მოგეწოდებათ იღბლიანი არკანების, აი რამდენიმე იღბლიანი არკანი. კარგი, დავიწყოთ. თქვენი პირადი საკითხები დღეს. შეხვედრა გექნებათ თუ როგორ გექნებათ ჩაფიქრებულ ადამიანთან, აბა ვნახოთ. პირადი საკითხები, პირადი ურთიერთობა თქვენთვის დღეს, აბა ვნახოთ. ნუ გამიბრაზდებით, რომ რაღაცა ბოლოდან ვიღებ ხოლმე, აი აქ რაღაც ესეთი ჩვევა მაქვს, რომ დასტის ბოლოდან ვიღებ ყოველთვის, აი ესეთნაირად, არ ვიცი რატო. თქვენს თვალწინ ავჩეხე, მე მგონი ეჭვი არ უნდა გეპარებოდეთ ამაში, რომ რაღაც დალაგებულია ბოლოში და რაღაც ასე შემდეგ. თქვენი პირადი, ო, რა მაგარია. ნახეთ, როგორი ძალიან ძალიან კარგი არკანი ამოვიდა თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით. ეს არის დაკავშირებული ოჯახთან, სიძლიერესთან, სახლთან, თქვენს პირად ცხოვრებასთან, თქვენს აი ჰარმონიულ ცხოვრებასთან. აი ნახეთ. აბა ნახოთ. თქვენი პარტნიორი როგორი იქნება თქვენს მიმართ? დღეს, დღევანდელ დღეს თქვენს მიმართ დამოკიდებული. ნახოთ აბა, ეს ბევრს არაფერს ანიშნავს. ნახოთ აბა, რასთან არის დაკავშირებული, რა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში. თქვენს ცხოვრებაში მთავრდება კამათი, სავარაუდოდ შერიგება აქვს ადგილი და ნაბიჯის გადმოდგმას.
აი დიდხანს ფიქრი, გესმით? დიდხანს ფიქრი რაღაცაზე, აი თქვენს ურთიერთობას ეხება ეს. დიდი ხნის ფიქრი მთავრდება თქვენს ცხოვრებაში და ეს ეხება თქვენს დაოჯახებას, თქვენს ერთად ყოფნას. მოდით ვნახოთ, აი ამ ნაბიჯის გადმოთქმის და აი ამ გაუგებრობის დასრულების შემდეგ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ოი, რა კარგია. მისი გრძნობები, შეიძლება ითქვას თქვენი ურთიერთობა ახლიდან დაიწყება, რაღაც აი როგორც ფენიქსი რომ აღდგება ფერფლით, ხო, ფერფლიდან. აი ისეთნაირად ახლიდან დაიწყება თქვენი ურთიერთობა მთელი ახალი შემართებით, ახალი სიყვარულით, ახალი გრძნობებით და აი ჯანმრთელი გრძნობებით, ჯანმრთელი ურთიერთობით. და ამ ურთიერთობაში შესაბამისად მოხდება გადაფასება ბევრი რამის, მინუსების, პლუსების თქვენი ურთიერთობის. ამგესმით. რაც შეეხება, ესე იგი, პირად საკითხებს, აი ასეთია მთელი დღის პროგნოზი. ხო, რაც შეეხება კარიერას, თქვენს საქმიანობას. მთელი დღის, აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება თქვენი საქმიანობა. ნახეთ, სიფრთხილისგან მოგიწოდებთ ორაკულის არგანი, სიფრთხილე, რამდენადაც შეიძლება ჩასაფრებული იყოს თქვენს მიმართ ადამიანი ან რაღაც შეიძლება შეცდომა დაუშვათ საქმიანობაში და ამიტომ ფრთხილად იყავით. ეს გაფრთხილებთ აი ეს არგანი, რომ ფრთხილად იყოთ საქმესთან დაკავშირებით. საქმესთან დაკავშირებით. შემდეგ ნახოთ აბა როგორ გაუმკლავდებით თქვენ აი ამ პრობლემას თქვენს საქმიანობაში. ნახოთ აბა როგორ გაუმკლავდებით. ჩვენ ვირად კარგად დააღწევთ თავს. გადასარევია და მიიღებთ კმაყოფილებას კიდევაც, რომ აი ესე ძალიან მშვენივრად მოუგრიხავთ კისერს, რომ იყვენ აი ამ გაუგებრობას. ეს ეხებოდა თქვენს საქმიანობას, თქვენს ბიზნესს, თქვენს კარიერას. ეხლა რაც შეეხება თქვენს ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა მთელი დღის განმავლობაში. შეიძლება დღეს ვიზიტიც ჰქონდეთ ექიმთან დანიშნული, ან რაღაცა მკურნალობას იწყებდეთ. აბა ვნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ. ჯანმრთელობის მხრივ თქვენ გაფრთხილებთ ორაკული, რომ გაფრთხილდეთ, თუმცა საშიში არაფერი არ არის. მაგრამ მაინც სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ. იცით, ძალიან ცხელა დღეს, შეიძლება ითქვას წელს აი ამ ზაფხულში ყველაზე მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება დღეს და ხვალ 39 გრადუსი. მოერიდეთ მზეს, მოერიდეთ აი ამ სიცხეს, ატარეთ ჭილოფის ქუდი ან ნაჭრის ქუდი, რომ მზის დარტყმა არ მიიღოთ, რაც მოქმედებს ნერვულ სისტემაზე და ეს აისახება შემდეგ თქვენს ჯანმრთელობაზე. და ნახოთ ახლა თქვენი ადგილი სოციუმში, ნახოთ საზოგადოება თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი, რამდენად გიადვილდებათ თქვენ ადამიანების გაგება და პირიქით ადამიანების თქვენი მოსმენა. თქვენი გადასარევი ძალიან კარგი. აი ნახეთ, ძალიან კარგი სოციუმში თქვენი ოქნა დღეს, დღევანდელ დღეს. ესე იგი, რაც გავშალეთ ეს კარტი, ხო, ეს ეხება დღევანდელ დღეს, მხოლოდ დღევანდელ დღეს. ეხლა აქედან მინდა იღბლიანი არკანები გაჩვენოთ პირად საკითხებში ამოვიდა აი ეს.
ძალიან კარგი, ძალიან მშვენიერი შერიგება ჩანს და ურთიერთობის განახლება. აი ეს დასკრინეთ. შეგახსენებთ, რომ ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის, ტაროს ზოგადი გარ საზოგადო, ასე ვთქვათ, გაშლა ყველასთვის და თავს ვერ დავდებ ინფორმაციის სიზუსტეზე, უფრო მეტი ზუსტი ინფორმაცია პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ეს რაც შეეხება პირადი საკითხები. შემდეგ იყო კარიერა. კარიერაში ამოვიდა, როგორც გახსოვთ, ბიზნესში როგორც ამოვიდა, აი ეს მელაკუდა, ანუ რაღაც საქმეში ცოტა შეცდომა და ფრთხილად იყავით და თავის დაღწევა ჩანს, აი მშვენივრად, აი ესეც შეგიძლიათ კარიერასთან დაკავშირებით, აი ეს ემოციური კმაყოფილება. შემდეგ ჯამრთელობა იყო აქ, ჯამრთელობის საკითხებში შემიძლია, აი ასე ეს ორი არკანი ამოგირჩიოთ. აი ეს ორი არკანი, ესიცით, უფრო შეეხება, მე მგონი, თქვენი პირადი საკითხების აწყობას და იცით რა არის, თქვენი პირადი საკითხები რო იქნება ჰარმონიზირებული, ხო, უკვე ეს თქვენს ჯამრთელობაზედაც აისახება. იმიტომ რომ აქ ამოვიდა თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მამაკაცი. შეიძლება ითქვას, ეს ან თქვენი პარტნიორია, ან ნუ მკურნალი ექიმი. მე ვფიქრობ რომ უფრო პარტნიორია, იმიტომ რომ თქვენ ამ პარტნიორთან ურთიერთობის დალაგებით იგრძნობთ ძალიან დიდ ბედნიერებას. აი ესეც სულიერ სიმშვიდეს. Ну, ეს პირდაპირ აისახება, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობაზეც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ მანამდე თავს ვერ გრძნობდით კარგად ამასთან დაკავშირებით. და დაგვრჩა აი ეს სოციუმიდან გამომდინარე, მე შემიძლია შემოგთავაზოთ აი ასე საზოგადოებასთან ურთიერთობა, ასეთ გადასარებად გექნებათ, ჩემო კარგო. საზოგადოება გაგიგებთ, მხარში დაგიდგებათ და თქვენც ასევე ადამიანები თქვენს მიმართ ზოგადად აი ესე არიან კარგად განწყობილები. რაც შეეხება საზოგადოებას, დასკრინეთ, შეინახეთ. ეს არის საზოგადო გაშლა და ინფორმაციის ასრულებაზე და გარანტიაზე, ასე ვთქვათ, თავს ვერ დავდებ, რამდენადაც ეს არის ყველასთვის გაშლა, ხომ გესმით? და უფრო მეტი, უფრო ზუსტ ინფორმაციისთვის გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, სადაც მოგეწოდებათ იღბლიანი არკანები პირადად თქვენთვის. ფასებზე და მომსახურების პირობებზე ზოგადად როგორ ხდება, რანაირად ხდება, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში. მომწერეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. აი ესეთნაირად შემოკარგებულ დღევანდელი დღის პროგნოზით მოგაწოდეთ იღბლიანი არკანებით. გაითვალისწინეთ რჩევები და კიდევ რა. ხო, ვინც შეიარაღებულია ინფორმაციით, ის გაფრთხილებულიც არის, ხო? ტარო ჩვენ ამ მხრივ ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს. გისურვებთ მშვიდობიან დღეს, ჯანმრთელობას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.